ისევ გულგვითარდება სისხლი და სხეული. მშობელო დედაო, ისევ გაგყიდეს, ისევ წამების ჯვარი აგკიდეს, არ შეგიბრალეს, კვლავ არ დაგინდეს თოვდა და თბილის ქებურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. გაცხრა კოჯორი და ტაბახმელა, ხოლო დღა თოვლი წვიოდა ნელა. ეფინებოდა გმირების გვამებს, განგმირულ მკერდებს, დალეწილ მკლავებს და უძრავ იყო თებერვლის ღამე. თოვდა და თბილის ებურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. იმ გზით, სად წინათ ელავდნენ ხმლები, სად 300 გმირთა დაიფშვნა ძვლები, სად ქართლის დედის ცრემლით ნანამი, მძიმედ დაეშვა ჩვენი ალამი, სად გმირთა სისხლით ნაპოხიერი, თოვლს დაეფარა კრწანი სისველი, წითელი დროშით, მოღერილ ყელით, თეთრ ცხენზე მჯდომი ნაბიჯით ნელით შემოდიოდა სიკვდილი წელით, თოვდა და თბილის ებურა თალხი, დუმდა.